იმისა, რომ საკმაოდ მაღალ ტექნოლოგიურ, ასე ვთქვათ, მიმართულებებს განავითარებდნენ საქართველოში და მაღალ ტექნოლოგიურსაც და თვითონ ხარისხით მაღალი იქნება იმ ტექნოლოგიებს. გარდა ამისა, პირადი კონტაქტები ექნებათ მათ უკვე. Და გამოცდილება წარმოიდგინეთ, როდესაც გაუშვეთ ახალგაზრდას ჰოლანდიაში რაღაც აგრარულ უნივერსიტეტში, მასთან ერთად ისწავლის გერმანელი, ინგლისელი, სხვა ქვეყნის წარმომადგენელი, რომელიც თავის ქვეყანაში წარმატებული გახდება. Და მას პირადი ურთიერთობა იქნება. ის ბიზნეს გეგმასაც ერთად დაწერს, ინვესტორსაც ერთად მოიდიებს, პროდუქციის რეალიზებაზე ერთად იფიქრებს და უფრო საინტერესო გახდება ჩვენი ეკონომიკის შესაძლებლობა. გაახერხებს ბატონო, ერთხელის წინას მოდით ბატონო გიორგი მაყურებელი შემოვიყვანოთ. გისმენთ დიახ ერთხელში ხარ ბატონო? გამარჯობათ. გამარჯობათ. მოგესალმებით. ბატონო გიორგი, ერთი შეკითხვა მაქვს. რა თქმა უნდა, იდეა თავისთავად კარგია და ეს რა მაინტერესებს? თქვენ სადგან ინსტიტუტი დამთავრებული? დიდი მადლობა, მოგახსენებთ, მე დავამთავრე თბილისის ივან ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტი, საერთაშორისო ეკონომიკური ურთიერთობები, თუმცა ორი წელი სწავლობდი მოსკოვის ლომონოსოვის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში. არის მოსაზრებები, რომ აი ყოველ მას ამ გულში გაწევრიანებულ ადამიანს ყოველს თავსთავი სხვადასხვანაირი ხედვა აქვს, მაგრამ ბუნებრივია საინტერესო არის მრავალაზრიანობაში იბადება ზუსტად ის ძირითადი და მართლაც ჭეშმარიტი აზრი, რომელიც იქნება გადამწყვეტი ამაცუნი დარგებში და ამიტომ მე არ მეშინია იმის, რომ ეს სხვადასხვა ეკონომიკური ხედვითაც განსხვავებული ადამიანები შეიძლება შეიკრიბონ. პირიქით, ეს ძალიან საცემაო და საინტერესო. აი და არ ვიცი ახლა ეს ილია ხვალ ცნობილი არის ინტელექტუალური რესურსების, ასე ვთქვათ, აკუმულირებით ნახერ წინწავა, ესენ ამკვე აკავშირის გამოსვლა, ამის ის არის დაფიქსირება. რაღაცა დოზით გვაქვს, რაღაცა დოზით დავუშვათ, გავს სხვაგან მოიყვათ. მე აი სხვაჩვენს იგივე ხა უნივერსიტეტში იქ მე მახსოვს ეროკორპუსში ერთი 15 წლის წინ ვიყავი გეოლოგიურ მუზეუმში. ყველაფერი გვაქვს ცოტა, თავად ბუნება, ლექტორმა ვიქცა თავად ბუნებამ აიძულებს საქართველოს, რომ რაციონალურად იქნას ყველაფერი გამოყენებულიო. აქვე კომპლექსური ფორმის ადამიანთა გუნდია საჭირო. ვერ შეგვერი ჩვენი ქონების სწორედ განკარგვა, სწორედ მართვა. А проблемы здесь, гараже, чарева, игиве, ха, დღეს ფაქტურა თემი ენერგეტიკა რუსების ხელში არის, ფალის რუსების ხელში არის წები. აი როგორ გინდათ ეს გაარღვიო? ეს ქართული გეგმა, აი რაღაც ნაციონალური ეკონომიკის დაცვა განვითარებისკენ როგორ მოიმართება? მე არ მინდა წინას არ გაუსრო მოვლენებს, ვინაიდან თითოული გადაწყვეტილება უნდა მიიღოს აი ამ გუნდმა, რომელიც იმუშავებს. რა თქმა უნდა, მთავრობასთან კოორდინაციაში და მე მჯერა, რომ ეს იმდენად საინტერესო იდეაა, რომ მთავრობის სხვადასხვა ასე ვთქვათ სტრუქტურებსაც დააინტერესებს და მე ვგათვა, რომ ძალიან აქტიურად ვითანამშრომლობ, მაგრამ არ გამოურიცხავ, რომ შეიძლება გარკვეული რაღაც სახელმწიფო რეგულაცია ან სახელმწიფოს მიერ გატარებული სტრატეგიები გამოშთეს, რასაც ჩვენ ვძანებთ უშუალოდ იმ რესურსების მიმართ, რომელიც ჩვენს ქვეყანას ხელმისაწვდომად გააჩნია და მე უნდა გითხრათ, რომ ჩვენი ტერიტორიის 40% არის ტყით დაფარული და ეს საკმაოდ დიდი ინდივიდუალური როგორც თქვენ როგორ ძანებთ, რა თქმა უნდა, ამას რაციონალური მოხმარება ჭირდება, ელემენტარულად ეკოლოგიური პრობლემები როარ წარმოიშვას და ამას ყურადღება ჭირდება სახელმწიფოს მხრიდან. ასევე წყალთან მიმართებაში 65 მილიარდი კუბომეტრი წყლის რეზერვი არის ბოლო კვლევით, თუმცა საკმაოდ დიდი ხანია კვლევა აღარ ჩატარებულა და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. მათ შორის თქვენ იცით, რომ წყლის რესურსები შედგება ზედაპირული წყლებით, მიწისქვეშა წყლებით, მინერალური წყლებით და თერმული წყლებით, ხო? და მსოფლიოში სასმელი წყალი მთლიანი წყლის რეზერვის არის 0.9%-ზე ნაკლები. და საქართველოში სტრუქტურა კი საკმაოდ პერსპექტიულია, სასმელი წყლის ნაწილი ამ სტრუქტურაში საკმაოდ დიდია და ჩვენ ვიცით იგივე მსოფლიო ბანკის დასკვნაშიც და სხვა საერთაშორისო კვლევებშიც არის ცნობილი, რომ 2025 წლის მსოფლიოში
მის დეფიციტი იქნება 50%. ეს ძალიან პერსპექტიულია, თუმცა ამას ძალიან რაციონალური გამოყენება შეიძლება, იმიტომ რომ თქვენ როგორც ძანით მართლაც საქართველოში არის ცოტა ყველაფერი, იგივე ნავთობით, ბუნებრივია ის, ოქროს, ხვანახშირი, თუმცა დაბალი ასე ვთქვათ ხარისხის, სპილენძი, ტყვია, ოქრო, მანგანუმი, მარმარილო და სხვა ისეთი დრეები, რომლებიც სწორი და რაციონალური გამოყენების შემთხვევაში შეიძლება ზუსტად ის ქვეყნის დოლარის შემქმნელი იყოს. თუმცა ამასაც რა თქმა უნდა ძალიან ყურადღებით მოპყრობა უნდა, რომ ჩვენ არ დავზარალდეთ პირველ რიგში აი ამ ყველაფრით. აი ზა ბევრი კითხვები მაქვს აი ეს მასა დიდი სა პევადობის და სიტყვა ქართული გეგმა ეს აშკარად ნაციონალური პროექტი იქნება. ანუ აი იგივე სფეროსაც ზვანებს ახლა მოგვიდეს კოორდინირება მთავრობასთან. ანუ ამ მთავრობას ამის გავაგებინებ, აღარაფერი აღარ იქნება მისახერხი. არა, ნუ ეს საერთოდ გარემოთა შეხედანაში ყველთან ჭირს საზოგადოებამ ზემოქმედება მოახდინოს მთავრობაზე დაახლოებით სამკუთხედიან სიმს მოიცავს საშუალებას ისინი არსებობს სამეცნიერო. რომ მიდის, რა გაჩება ტერიტორიები კვანტუმეტრო ეკოლოგიაში, საშინელი ფონი არის, ზღვა ხმიარ ნახევარი აჭარა. ვერა და ვერ აი პირველი რიგის საქმეების კი ვერ ჩამოყალიბდა და ვერ დაკონკრეტდა. ემის მაგრად რა იგივე აი დაუშვა თურქეთთან ურთიერთობის დროს ჩამოიქნა ისინი გადაღებული ჭოროხის კაშხალების და არაფერს არ ახდება. იგი რა მიტინგები ბათუმში და მეტი არაფერი. კომპლექსურად და ესე იგი დაგეგმა უნდა ნომერ პირველ პრობლემებს. ახდება ეს, აი ჩვენ მოგისმენია თავობით და რა არის პირველი რიგი სამუშაოები. მე არ მომისმენია. იყო შარშა როდესაც ხორბალზე ფასმა მოიმაზა, პროექტი იყო, სახელმწიფო პროგრამა იყო, მასური კულტურების ესე ვთქვა მოწევისა და კაჩედა, კაპიტული არ იყო ბიუჯეტიდან გამოყოფილი. კოლოსალური დახრები იყრებოდა არმიაში და რა შეიძლება მივიკეთოთ. აი როგორ შეძლებთ ხელისუფლების დაინტერესებას, რომ დააჩქარონ პირველი რიგის ხალხმიანობის გასრულებაზე ფიქრი. მე ახლა მინდა მაინც კიდევ ერთხელ აღნიშნო, რომ მთავრობას საკმაოდ მწვავე პრობლემები აქვს ომის შემდგომი პერიოდიდან გამომდინარე, ასევე მსოფლიო კრიზისიდან გამომდინარე და ეს ტაქტიკური გეგმების განხორციელებას მე ვიტყოდი, რომ შეგლებინდა გვარად ეფექტურად ახორციელოს ეს არსებული პრობლემატიკა. მინდა გითხრათ, რომ საზოგადოებამ და მოსახლეობამ უნდა იცოდეს, რომ საკმაოდ ჩვენზე განვითარებული ქვეყნები არიან ახლა ეკონომიკურ რეცესიაში, დეფოლტის პირას არის მისული ნახევარი ევროპა და ჩვენთან ფისკალობით ჯერჯერობით ესეთი მწვავე ნიშნები არ შეინიშნება. თუმცა რა თქმა უნდა, პრევენცია აუცილებელია იმისათვის, რომ არ შეინიშნებოდეს ხოლო ასე თქვათ მომავალ პერსპექტივაში. თუმცა რაც ეს ხელმძანებს, რომ პრიორიტეტები უნდა განისაზღვროს, ზუსტად ეს გუნდი და ჯგუფი იქნება იმის საკუთარ ისე რაც შეეხება მაგ მეორე მიმართულებას. როგორ დაარწმუნებთ? თუმცა მე არ მგონია, რომ არ იყოს საინტერესო ნებისმიერი ასე თქვათ კონტექსტით ეს გეგმა, იმიტომ რომ მართლაც ძალიან საინტერესო ადამიანები იკრიბებიან და მე ღრმად წავს, რომ უფრო მეტი იქნება და სხვათა შორის არ იქნება მხოლოდ ეკონომისტები და სპეციალისტები, უფრო თეორეტიკოსების გარდა, აქ იქნება უშუალოდ პრაქტიკოსები, ბიზნესმენები, მეწარმეები, ადამიანები, ვინც პრაქტიკულად ახორციელებენ თავის საქმიანობას, რომ დაბალანსდეს ის თეორიები და რაღაც ასე ვთქვათ გაუაზრებლად არ დაიგეგმოს რაღაც, მაგრამ რაც შეეხება ქვედაზნეს, რომ აი ტერიტორიები იკარგება, ну ჩვენ ხედავთ, რომ ახლა ძალისმიერად ამ ტერიტორიების დაბრუნება პრაქტიკულად შეუძლებელია და ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ განვითარდება ეკონომიკა. რამდენად მიმზიდველი გახდება საქართველო აფხაზებისთვის, ოსებისთვის, ახლა ჩვენ ტერიტორიების დაბრუნებასთან ერთად ბუნებრივია ის ხალხიც უნდა დავიბრუნოს, ხო? იმ ხალხთან ამაზე ბუნებრივია ეკონომიკა შემოშარებული. ვანდა ეს გეგმა თავისთავად ყველაფერს და მათ შორის ოღონდ პოლიტიკაზე კი არ უნდა იყოს ეკონომიკა დაბრუნდეს, ჯერ ეკონომიკური სტრატეგია უნდა შემუშავდეს, მას განისაზღვროს პოლიტიკა, რომელ ქვეყანასთან უნდა ქონდეს ჩვენ ნორმალური ურთიერთობა, რა ინტერესები უნდა ქონდეს იმისათვის, იქნებოდ ექსპორტთან მიმართებაში, იმპორტთან მიმართებაში, მაგრამ თვითონ ტერიტორიული მშენებლობის აღდგენას ბუნებრივია უნდა მოხდეს ეკონომიკური მიმზიდველობის ფონზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. კარგი და გერმა მაყურებელი გასწოდეთ, შემოვიყვანოთ. გისმენთ ბატონო? ისმე დამოწება ფენტომი და ბატონ გიორგის დაუყოვნებლივი მოთხოვნები ვარ. წყლის გრაფიკი მოიმატეს თუ არა და მეორე კიდე მახათის ცაზე სულ 300 მეტრი არის ასფალტის გასაგები, ეს ზესა რუადი და ანახევრეს ქალაქამდე